მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ქუნთუშა, ანუ ზოგადად ვისაუბრებთ ამის შესახებ, თუ რა არის, ზოგადად რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, რა სიმპტომები ახასიათებს, როდის უნდა მივმართოთ ექიმს ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ექიმი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო მაია, მადლობას გიხდით ჩართვისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო მაია, თავდაპირველად ზოგადად რო ახსნათ, აღნიშნოთ რა არის ქუნთრუშა, რა დაავადებაა და რამდენად გავრცელებული არის ის ზოგადად და ამ ეტაპზეც. ქუნთრუშა არის ბაქტერიული ინფექცია, მას იწვევს ბაქტერია, რომელსაც ჰქვია სტრეპტოკოკი. ეს სტრეპტოკოკი, რაც უჩვეულო განსაკუთრებული მხოლოდ ქუნთრუშას გამომწვევი არ არის, ეს არის ბაქტერია, რომელსაც სხვა დაავადებების გამომწვევად შეუძლია. ძირითადად ქუნთრუშა არის უფრო ბავშვთა ასაკის დაავადება, 3 წლის ზემოთ ყველაზე ხშირად ინფიცირდებიან, თუმცა მოზრდილებშიც შესაძლებელია, რომ შეგვხვდეს და ჩვენ ამ ზაფხულს გვქონდა საკმაოდ ისეთი აღმავლობა ქუნთრუშას შემთხვევების გახშირებული იყო ბავშვებში. დიახ, ზოგადად შემოდგომის პერიოდსაც უკავშირებენ ხოლმე, იქიდან გამომდინარე სკოლები იწყება, ბაღები და ანუ ეხა რა მდგომარეობაა, რა სიტუაცია, თუ არის კიდევ ეს მაღალი ციფრები, რაც მთელი ზაფხულის განმავლობაში ფიქსირდებოდა. ზოგადად ქუნთრუში არ არის რაღაც განსაკუთრებულად კონკრეტული სეზონისთვის დამახასიათებელი ინფექცია და არც ვეორებ რაღაც ახალი, ის მუდმივად ხდება ხოლმე შემთხვევები. რა თქმა უნდა, შემოდგომა კიდევ უფრო ამ მხრივ იქნება შემთხვევების მომატების, იმიტომ რომ ეს ორგანიზებულ საბავშვო დაწესებულებებში ვრცელდება ყველაზე ხშირად, ადვილად გადადის ბავშვიდან ბავშვზე წვეთების გზით. ამიტომ ხშირია ხოლმე აფეთქებები ბაღებში, სკოლებში და ასე შემდეგ. შესაბამისად, ბავშვები რომ დაბრუნდებიან, ვარაუდობთ, რომ შემთხვევები კვლავ იქნება. გასაგებია. ზოგადად რა ახასიათებს, აი სიმპტომებზე რო ვისაუბროთ, რა სიმპტომები ახასიათებ და კონტაქტიდან თქვენ თქვით, რომ აი წვეთოვანი გზით გადადის, აი რამდენ ხანში ხდება და ვლინდება მისი გადადება? ინკუბაციური პერიოდი შეიძლება დადგეს, დაავადება შეიძლება გამოვლინდეს ძალიან სწრაფად ინფიცირებიდან 12-24 საათში და შეიძლება 7 დღემდე გაგრძელდეს. ანუ შეიძლება კონტაქტიდან ერთი კვირა არ გამოვლინდეს და შემდეგ დაიწყოს სიმპტომები. სიმპტომები ძირითადად არის ტემპერატურის მომატება, როგორც წესი ასე იწყება ხოლმე და მერე უკვე იწყება გამონაყარი უფრო სახიდან და მერე ვრცელდება მთელ ტანზე და გამონაყარი შეიძლება სხვა დაავადებებსაც გავდეს, მაგრამ რამდენიმე სპეციფიური სიმპტომი აქვს ქუნთრუშას, რომლითაც ეჭვიმი აქვთ ხოლმე ექიმებს. ეს არის ეგრეთ წოდებული ჟოლოსებრი ენა, ანუ ნიშნავს, რომ ენაზე არის რაღაც ჟოლოს მაგვარი ზედაპირი, უხდება ენას, მცირე წამონაზარდებივით აქვს. და მეორე სპეციფიური ის არის, რომ აწითლებული ლოყების ფონზე ზედა ტუჩში არის ხოლმე ფერმკრთალი კანი ტუჩის ზემოთ. და აი თითქოს რაღაც სპეციფიურია ქუნთრუშასთვის ეს სხვა გამონაყარებისგან განსხვავებით. პატარა ასაკის ბავშვებს ზოგჯერ შეიძლება ღებინება და ფაღარათიც ჰქონდეთ. დიდებში ეს ძირითადად წამყვანია სიცხე, ტემპერატურის მომატება და გამონაყარი. თუმცა არსებობს მისი უსიმპტომო ვარიანტებიც. გასაგებია. აი ინკუბაციის პერიოდი რამდენი ხანია? აი რამდენი ხნის შემდეგ შეიძლება რომ თუნდაც ბავშვი გაუშვათ სკოლაში, აი გადამდები რო აღარ იყოს? თუ ანტიბიოტიკები დაიწყო, ანტიბიოტიკის დაწყებიდან 24 საათში ადამიანი გადამდები აღარ არის, ანუ ადვილად ემორჩილება მკურნალობას. არანამკურნალებ შემთხვევაში რამდენიმე დღე ავრცელებს ადამიანი ინფექციას, ამიტომ დროული დიაგნოზის დასმა და სწორად შერჩეული ანტიბიოტიკები ამ მხრივაც მნიშვნელოვანია. გასაგებია, რომ თვითონ ბავშვის ჯანმრთელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანი იმ მხრივაც არის, რომ გარშემოყოფები დავიცვათ, ანუ აღარ მოხდეს მისი გავრცელება. გასაგებია. დიაგნოსტიკას რაც შეეხება, როგორ ხდება, რაიმე ანალიზებია საჭირო თუ მხოლოდ ექიმის დათვალიერებით, აი როგორ ტარდება მისი დიაგნოსტიკა? ხშირ შემთხვევაში რა სიმპტომებით ჩამოთვალე, თუ ძალიან ტიპიურად არის წარმოდგენილი, განსაკუთრებით პედიატრებმა კარგად იციან ეს დაავადება და ხშირად მხოლოდ სიმპტომებით, ანუ კლინიკურად ისმევა დიაგნოზი. ზოგ შემთხვევაში საჭირო ხდება ხოლმე ხახის ნაცხის გამოკვლევა, ასევე სისხლის სხვადასხვა ანალიზები. ზოგჯერ რამდენიმე კვლევის კომბინაცია გვჭირდება, რომ დიაგნოზი დავადასტუროთ და ასევე შევაფასოთ, ხომ არ არის რაიმე გართულება. გართულებებზე, რადგან ჩამოვარდა ლაპარაკი, აქვე მინდა ვთქვა, დაავადება მძიმე დაავადებებში აღარ ითვლება იმის შემდეგ, რაც გაჩნდა დედამიწაზე ანტიბიოტიკები, თორემ მანამდე
ბავშვთა ასაკის ერთ-ერთი ურთულეს ინფექციად ითვლებოდა და ზოგჯერ ლეტალური გამოსავლებიც ჰქონდა, მაგრამ ანტიბიოტიკების დანიშვნა უკვე ამ გართულებებს მინიმუმამდე ამცირებს, თუმცა არადროულად დიაგნოსტირებულ შემთხვევაში გართულება მაინც შეიძლება ჰქონდეს გულის მხრივ, თირკმლის დაზიანებით ანუ ნეფრიტით. ამიტომ ზოგჯერ თუ ვთქვათ ექიმის საჭირო ჩათვლის ამ გამოკვლევებსაც ნიშნავენ ხოლმე, განსაკუთრებით ბავშვებში გულის გამოკვლევას და თირკმლის. გასაგებია. ქალბატონ მაიამ, მკურნალობაზეც რომ ვისაუბროთ, ანუ როგორ ხდება, თქვენ აღნიშნეთ ანტიბიოტიკები, ხშირად მშობლები თვითნებურადაც აძლევენ ანტიბიოტიკებს ამ შემთხვევაში და არა მარტო სხვა შემთხვევაშიც. ანუ რამდენად მნიშვნელოვანია მკურნალობა და ექიმის მიერ ხდება რაიმე მედიკამენტების დანიშვნა, თუ აი სახლშიც შეიძლება ოჯახურ პირობებში რომ უმკურნალოთ ბავშვებს? ზოგადად ანტიბიოტიკების არარაციონალური და თვითმკურნალობა ანტიბიოტიკები ძალიან დიდი პრობლემაა, არა მარტო კონკრეტულ შემთხვევაში, საერთოდ ჩვენ ქვეყანაში, რადგან საშუალება მომეცა კიდევ ერთხელ მინდა მშობლებს თხოვა და ყველა ადამიანს, რომ ანტიბიოტიკებს მაქსიმალურად მოუფრთხილდნენ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ბაქტერიების გამძლეობა, ანუ რეზისტენტობა ძალიან მზარდი პრობლემაა. კუნთრუშაც რაც შეეხება, დიახ, ექიმი უნდა დანიშნოს ანტიბიოტიკი და ზედმიწევნით უნდა შესრულდეს ხანგრძლივობა და არც შეცვლა თვითნებურად, არც გახანგრძლივება ან შემოკლება კურსის არ არის მიზანშეწონილი. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ოჯახის ექიმებმა, პედიატრებმა, ან ინფექციონისტებმაც თავისთავად ეს დაავადება საკმაოდ კარგად იციან, ამიტომ ჯობია რომ დროულად მიმართონ ექიმს, თუ არის სიცხე გამონაყარი, რომ დროულად დაისვას დიაგნოზი და დროულად დაიწყოს შესაბამისი ანტიბიოტიკო თერაპია. გასაგებია. აი გარდა ანტიბიოტიკებისა, თუ არის ამ პერიოდში თქვათ კვების მხრივაც მნიშვნელოვანი რაიმე ტიპის დიეტა ან რაიმე რაციონი ხოლმე შეცვალონ მშობლებმა ბავშვებისთვის? რამე სპეციფიური კვება არსებობს, ზოგადად ჯანსაღი კვება საერთოდ ნებისმიერ სჭირდება, განსაკუთრებით დაავადებების შემთხვევაში, სითხით დატვირთვა, ბევრი სითხის მიღება და ჯანსაღი პროდუქტები, ანუ ჯანსაღი კვება, ეს არის ამ დროს არამე განსაკუთრებულ დიეტას, განსაკუთრებულ შეზღუდვებს არ უწესებთ. მოზრდილების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, როგორც ყველა დაავადების დროს, ალკოჰოლისგან თავის შეკავება. გასაგებია და მინდა კითხოთ კიდევ ერთი, აი რისკ ჯგუფები თუ არსებობს, აი გამონაკლისი ვის შემთხვევაში შეიძლება უფრო მეტად მოხდეს ამ ინფექციის გაყვება ამ დაავადებ რისკ ზოგადად ჯგუფები? ინფექციური დაავადებები, მათ შორის კონტრუშაც, იმ ადამიანებში, ვისაც რაიმე იმუნიტეტის პრობლემა აქვს, უფრო მძიმედ მიმდინარეობს, მაგალითად ბავშვები, რომლებსაც აქვთ თანდაყოლილი იმუნოდეფიციტი, ან თუ იმყოფებიან ჰორმონოთერაპიაზე სხვა დაავადების გამო, იმუნიტეტის დამწვავ მედიკამენტებზე თუ იმყოფება ადამიანი, ორსულები და ნუ ხანდაზმულები ძალიან იშვიათია, პრაქტიკულად არ გვხვდება კონტრუშე. ორსულები მცირე ასაკის ბავშვები, როგორც თქვით, 3 წლამდე იშვიათია, მაგრამ თუ მაინც ჩვილებში ან მცირე ასაკის ბავშვებში გამვითარდა, აქაც საყურადღებოა ძალიან, განსაკუთრებით როგორც თქვით იმ ადამიანებში, რომელსაც რამის მიზეზის გამო იმუნიტეტის პრობლემები აქვთ. გასაგებია და ეთერის ბოლოს მინდა კითხოთ ქალბატონო მაია, რომ შევაჯამოთ, აი პროფილაქტიკის მიზნით რა შეიძლება რომ მოვიმოქმედოთ, რა შეიძლება გააკეთოს დედამ ბავშვებს და ისედაც ზრდასრულებში ზოგადად? პირველი ის, რომ თუ ადამიანს აქვს სიცხე და გამონაყარი, გარშემომყოფები უნდა დავიცვათ და არ წავიდეთ სამსახურში, არ წავუყვანოთ ბავშვი სკოლაში, ბაღში და ასე შემდეგ, ამით გარშემომყოფებს დავიცავთ. პირადი ჰიგიენა, ხელის ხშირი ბანა არის ერთ-ერთი კარგი პრევენცია. ნუ დანარჩენი კიდევ მეორე, თუ ახლა საბავშვო ბაღში და სკოლაში არის ხოლმე შემთხვევები, სამწუხაროდ მან ზოგჯერ რთულია ხოლმე რაიმე პრევენციული ღონისძიების გატარება, რომ სხვა ბავშვები დავიცვათ. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში ჩართვისთვის და სანამ დავასრულებთ ერთ კითხვას დაგისვამთ კიდევ, აი განმეორების შემთხვევები თუ არის ამ შემთხვევაში, თუ ქონიათ? დიახ, შედარებით იშვიათია, მაგრამ კონტრუშა არ არის ის დაავადება, რომელიც მკაცრად მხოლოდ ერთხელ ემართება ადამიანს და შესაძლებელია განმეორებით შემთხვევებიც ჰქონდეს. გასაგებია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონო მაია, რომ გამონახეთ ჩვენ გადაცემაში სტუმრობისთვის და საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხზე ჩაგვერთვეთ. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით კუნთრუშას შესახებ, ზოგადად რა არის, როგორ ხდება მისი გავრცელება, მის გამომწვევ მიზეზებზე, ამ და სხვა კითხვებს კი პასუხობდა ექიმი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი. მადლობა ქალბატონო მაია, დაგემშვიდობებით. ბატონო, გასაგრძელებლად. ნახვამდის, კარგად ზრუნდებოდეთ, ჩვენ დაგიბრუნდებით შემდეგ კვირას ახალი თემით, დროებით.